აი შოთა ხოტვინი აი მუსიკითა. აი მე აი ეხლა ემას ახალ კარტოფილს მოვაყრი. საღამოს კიდენა იგეთი ჩაქაფული უნდა გაჭამო რო. შენ გენაცვალე. რაღაცა კეთილგანწყობილი ხარ დღესაც ხო არ მენძრა. აბა გამაიცანა რათა ვარ ეგრე. რამდენი ცდა მაქვს? არც ერთი. მაინც ვერ გამოიცნობ და გეტყვი ჰა? ხო, მიდი აბა. ჩვენი ქორწინების 20 წლის თავია ბიჭო. დღესა? ხო. მართლა კალო. ხო, 20 წელია გიძლევ. და უნდა აღვნიშნოთ ეს დღე? უიმე, უნდა ავღნიშნოთ, მაგრამ უნდა ვქნათ, რამ გამოგაჟდე რაღაც? მაგარია. მიდი ეხლა ვარდუას დაურეკე და მალაპარაკე სად აგდია. აი ხო, დაურეკავ. ვარდუა, ვარდუა. ალო, სად აგდიხარ ბიჭო? რა ჩემ ფეხები გინდა? რა მინდა და დღესა მე და შენ და საგერა ქორწინების 20 წლის თავი გაგვიხდა და ვა, უკვე? ო, შენ თვითონ უკვე და მე კიდე ისე გამეწელა რომ გამწელავ შენ ეხლა თუ მოგცხე. უყური ამასა. კაი ხო. დაიცა, დაიცა, რაღაცას უბრალოდ თქვენ. თქვენი ქორწილი ოქტომბერში არის, ხო? გაიგონე. კაცო, რო გეუბნები გაზაფხულზე იყო მეთქი, ესე იგი გაზაფხულზე იყო. მაისში კურტკები რო ეცვათ, არ გაგიგია? ხო, რა ვიცი კაცი. 20 წლის წინ რა იყო იმის გახსენება, საღამოს რას გვიმზადებ, ის მოყევი ჯობია. მოეთრიე და ნახავ კაცო. ო, მოდი ბიჭო. მიდი რა, შვილო, დროზე, ხო? აი ეგრე გვიან რო გაიღვიძე, ხო? დედა მაინც არ გეცოდებაა, შვილო, ჰა? მე რო არ გამოსულიყავი, რა უნდა გექნა, ხო? 7 საათიდან ფეხზე ხარ და. 7 საათის შემდეგ სამჯერ დავლი. ოღონდ ისა ყავა იყო. როგორ ხართ გოგოებო, ჰა? უი, ჩაის დასვამთ? შენც ხო არ გინდა? თუ ჩაის ფერი გაგითავდა და იმიტომ მოხვედი? არა, ქალო, სხვა საქმეზე ვარ მოსული. თუ სხვა საქმეზე ხარ მოსული, ჩაი რაღაც გინდა მაშინა. ქალო, აქ გითხარი ჩაი არ მინდა მეთქი, სხვა საქმეზე ვარ მოსული, უფრო აი მაროსთანა მაქვს საქმე. კაი, კაი, აი მიუტან ეხლა ჩაის და მოვალ ეხლა ვეიგე. აბა ეტყობა კარგ საქმეზე ხარ მოსული, იმიტომ რაღაცა ბედნიერი სახე გაქვს, ხო? რა ხდება აბა ნანულა? ვაიმე მარო, შენი დახმარება მჭირდება რა. აბა ისე სხვა რამისთვის ხო არ მოხვიდოდი? მე კარგი, ხო, კარგი, უჭირს ადამიანსა და არ დევეხმარო? მოკლეთა. ვარდუას ურიგებ ანგელოზივით გოგოსა რა. ალეგორია კი არ არის ეგ, ანა კიდე ისა რა ქვია, მეტაფორა. მართლა ანგელოზივით არის. ხო და სახლში მოვიპატიჟე ოჯახიანათა რა. მოვლენ თითონა, თავის ძმა და მამიდის ქმარი იქნებიან რა. დედა არ აყავს გოგო საწყალსა, მამიდამ გაზარდა. მე რასო? ე რა კაი ამბავი გვითხარი ნანულ, ხო? დაიცა და ვარდო როგორ დაითანხმე, გო? მე ქალო დავითანხმი არა ისა კიდევ, არ იცის მაგანა არაფერი. არ წამოგცდე თეთერი დედა გაიგე? ხო, გავიგე. ვინმე მეტი საქმე არა მაქვს ეხლა სოფელში მაგაზე ვიჭორაო. დაიცა, ხო? სახლში რანაირად დააბამ და კოლამაც არ იცის სიმართლე? არა, ქალო, არა, გაგიჟდი? ტაბუეტია ეგა, წამოცდება, არ იცი, მაგის კუდია ეგა. ხო, ხო, ეგეც მართალია. მოკლედ და სახლში მოვიტყუები ვითომა ჩემი და კოლას ქორწინების 20 წლის თავია და მაგიტომ ავშლი სუფრასა. დაიცა და კოლამაც არ იცის სინამდვილეში ქორწინების წლის თავი როდისაა? მე ქალო ჭირი იცის მაგანა რა. მოკლედ და ეგა პრობლემა არ არის. ეხლა ერთი თავი კერძი გავაკეთე და ნამცხვარიცა მინდა რა, მარო, გამამიცხოვ. ვინმე იგეთი ტყუილი გამოგიცხვია რომ ნამცხვარი რაღაც გინდა. კარგი, აი ნანულ რასა, მაგაზე უარს როგორ გეტყვი კაცო. ისე მიყვარს ეგ ბიჭი, ოღონდ ეგ იყოს ბედნიერი და ერთი მისი მედოგი ჩემზე იყო. შაქარსა, კვერცხსა და ეგეთ რამეებსა ცოტა ხანში არ მოგიტან. არა, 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 ყველაფერი მაქვს მე, კაცო. ჩემგან იყო ყველაფერი. მე გაიხარე, მარო, მაშინ წავედი და სხვა საქმეებსა მივხედავ რა, შენ გაიხარე. აი მე სავატო. აი რა გენაღვლება, ანიავე ქონება, ან ვარდუას მედოყებში ხო? ე, კარგი რა, დედა, კარგი, კაცო. მეზობელი არის, ხო?. ხო, ვარდო. კაი, წავედი, ხო? ვინ იყო? შენი ძმა იყო. დღესაო ეგეთი დღე გაქვთ თქვენაო, რომ რომანტიკა გჭირდებათო, ამიტომაო არ მოვალო და ეგებაო 20 წლის თავზე ბიჭიც გააგოროთო. უი, ჭირი შენა, რა ის გამკეთებელი ხარ შენა? ეხლა შენა ხო არ გინდა მართლა? უყურე ამასა. წადი ეხლა მოძებნე ვარდო და 6 საათზე აი იქ ყავდეს სახლში. წავალ ხო? არა კიდე 6 საათამდე რა მინდა. წკაპ წკუპ უცბადა და ეგ არის. გაგაც გაბაწყუპებ, უყური ამასა. კაი ხო წავედი მე. კოლა. ხო. მოდი აქ მაიცა. დავიწყოთ უკვე. რა უნდა დავიწყოთ? რავი ვარდო ბიჭიო და. იმე შეუბედურო შენა. მართლა ქორწინების 20 წლის თავი კი არა გვაქვს. აბა. ვარდოსა ურიგებ ქალსა და მაგის თვინ ვაკეთებ სუფრასა. ეხლა წადი მოძებნე ვარდო და 6 საათზე აი იქ მყავდეს. ანუ რა გამოდის რომ ვითომა გიხარო და ჩვენი ქორწინების წლის თავი? მიდი წადი რასაც გეუბნები ის გააკეთე 6 საათზე აი იქ ყავდეს მეთქი. მოგე! ხო! მოზაჯი, კოლა, მოზაჯი! რამდენჯერ გითხარი ბიჭო მაგასა რომ მეგობრები მეთქი კაცო რა? რა ხარ? შენ როგორ ხარ? რა იყო კაცო? მოკვდა ვინმე, რაც უთხრა იაცე ხარ? არა ჯერა, მაგრამ მოკვდება მალე. ასე ვარ ვატყობ მე. ვაიმე, ვინ გაგაბრა ზაჯიმა? არ ვიცი ჯერა, მაგრამ მაგასაც დავადგენ. დილითა ბიჭო. ხო. ვარდოს უთხრა ნანულამა. ხო. დღესაო ჩემი და კოლას 20 წლის თავიო ქორწინებისაო. და სუფრა უნდა გავაკეთო. 20-ო? ხო. მერე მაგაში ცუდი რა არის ბიჭო? რა არის ცუდი და იტყუება. ხო, თვითონ მითხრა მერე ვარდომ, არ არისო ეგა სწორიო. თქვენ ოქტომბერში ქონდათ ქორწილიო. ამანა თურმე ვიღაცა ქალი უნდა გაურიგოს იმასა ვარდოსა, ჩემმა ცოლმა. დედა? ხო. მერე მაგაზე უკეთესი რა არის ბიჭო, ცოლს თუ ურიგებს ის კაი. რა ბიჭო, რა არის უკეთესი? არა რაზე უკეთესია? რა იყო? უფრო უკეთესი არ არის ბიჭო? თქვენი ქორწინების წლის თავზე. ცოლი ძმას რო კარგ და კოხ და გოგოს გააცნოს მისი და რა არის ამაში ცუდი? არ უნდა ბიჭო ეს ქალი გაცვა იმასა ვარდოსა. შენ და მე რას მიყვინი ხარ კაცო? წადი და შენ ცოლს უყირე იქ. მაგრამ ისე რა არის იცი? შეახვედრია. იქნება ბიჭო მოეწონოს ვარდოს, ა? თუ კაი გოგო იქნება და არ მოეწონება, მე გამაცადი მერე. ვარდოსგან გაცხებით მე მინდა ცოლი ბიჭო. ცოლი გინდა? ხო. გიშია ეს. რა იყო ბიჭო? შენ ნახე მიდი. თუ ვარდოს არ მოეწონება ხომ და ის კაი გოგო იქნება, ოღონდ თუ კაი გოგო იქნება. ხო. მე გამაცადი. არ მოსწონს იმას ამეთ როგორ წაიყვანა. ეხლავე შენი იყოს კაცო, ა. კოლა. ხო. მაღალია? ვინა კაცო? ის გოგო ბიჭო. მე რა ჩემ ფეხები ვიცი, მაგალითად სანტიმეტრით კი არ დავდებ იმას. ბიჭო. რა გინდა? ყერი გამიშლა და ასხი მიდი რაღაცა რა. მოგიტანო? მიდი დასხი არაკი ერთ ცალი, ჰა. ქლიავის თუ ფორთოხლის? რავი რომელიცა გაქვს მაგიდე და ცვატირე. ქლიავისას მოგიტან შენ? ის გიხდება და მეტად. უი მე აღარ შემიძლია მეტი გააჩუმე რა შვილო ცოტა ხან გაჩერდი. უი მე თავი ამეხადა აღარ შემიძლია მე. და მე მრე რომ გავაჩერო როგორღა გამოუცხო ნამცხვარი გო? აი სულ რო სხვებზე ფიქრობ. აი ეხლა მითხარი შენა. ბოლოსა შენი ოჯახისთვისა როდის გამააცხე ნამცხვარი? როდის და გუშინ წინ დედა? გუშინ წინ. ეხლა მეზობელი არის უჭირს და არ დევეხმარო? ჰა? მაგასა ტვინში უჭირს. უი მე რა ქალის გარიგება აუტყდა ამ 21 საუკუნეში. კაცსა ქალის დანახვა არ უნდა. რა აზრი აქვს, ა? ან შენ რას გაწვალებს, ან იმ თავის ძმასა. არ ვიცი დედა, მე ნამცხვრის გამოცხობას შევპირდი და ვარდოს კიდენე ის ქალი მაეწონება თუ არ მაეწონება, მე ვინ ამკითხავს გო? ვაიმე. დავიღუპე ქალებო და ეგა. გაზი გამითავდა ქალო. მე? კოლა გაგზავნი და დაატენიდე ბალონი. არა ქა, კოლა სხვა საქმეზე გავგზავნე. ვარდუა უნდა მოძებნოს. მირჩევნია ვარდუამ ამიყვანოს ფხიზელი და თავის დროზე. რა ვიცი, რა ვიცი. კოლას და ვარდოს გაზის ბალონი არა ჯობია ოჯახში. ეგ უფრო გამოსადეგია. კარგი რა ეთერი დეიდა რა. ისე მიჭირს ეხლა ყველაფერს გადამკლაპამ რაც არ უნდა თქვა რა. მაგრამ მერე ხო იცი რომ დამიმახსოვრებ? იცი რა მაგის მეტი რა ვიცი ხო, მაგის მეტი. მარო, ერთი თავი კერძი მზათა მაგ და ესეც რო აქ მოვათუხთო ხო? ნუ, მიდი, გო, ჩემ მიხედე მე მაგისა არაფერი. შენ კი გაიხარე და ესენი სად გავრეცხო? ეს სად უნდა გაირეცხო, გოგო? იგე ონკანი, მიდი და გარეცხო. ნანულ გოგო. წყალიც წავიდა? არა, კაცო, წყალი არის. მერე სახლში ვერ გარეცხე? ნუ უგდებ კაცო ყურსა, მიდი გარეცხე, არ დაგაგვიანდე. მოგე. ხო. შენ რა იცი მე ძალიან ხელით რო ვიცი გიტარაზე დაკვრა. გიტარაზე არა იმაზე. არა კიდე რა, ე? მაგათ მოდი, ჯიგარო. ამ ჯიკიდა იცი რას გაუმარჯოს? ნიკოლა, ხო. რას გაუმარჯოს იცი? ხო. ის შესვენებას გაუმარჯოს ბიჭო. მე. დაისვენე დღეს, დაისვენე, დაღლილები ვარ ნამეტალი. აღარ გინდა მეტი. რა იცი შენ რა ვერ გავიგე მინდა თუ არა? აა, მოვიდა კიდე ერთი. უბერამს ჯიგარი. ო! აბა როგორ ხარ? გერო შენ ახარ როგორ ხარ ჯიგარო? მე რა ვიცი. მოგაშიათ იმ ჩემის ამავე ნახში. მიიღო მაგზავნა იდე საჭმელების ამა ეგა და გოდერძა მელოდებიან ვენახში. რას მიყურებ? დაასხი. შენ კაცი ხო არა გაქვს ბევრი ნაჭამი. აჰა. მოდი ჯიგი. ნე, ვიღაცა მირეკამს, ვინ არის? ამან ხო ჩამჭამა რა, ვარდუა. ო, ილაპარაკე მიდი ბიჭო. გელოდები რაღაც არ მოსწონს აი ეგ რა. რა არ მოგწონს ბიჭო, ჩვენი 20 წლის ტავი რომ ქორწინებისაა კაცო. დაიცა. რა ქორწინების წლის თავიო ბიჭო? შენი ქორწინი ოქტომბერში არ იყო? ჰა, მეც მაგას ვეუბნებოდი, ოქტომბერში იყო. ამის ბიძაშვილები რო ვცემი, კურტკები ეცოთ კაცო. ხო, მეც მახსოვს. მიხოს ყურძენი ახალი დაწურული მქონდა, დადუღებული არ იყო ჯერა. რაღაცა აი. დედა, რაღაცა ვატყობ აქ, არ მოხდება კაი ამბავი, ვიცი მე. ოლია, ეხლა დაჯექი და მოყევი რაც იცი და რაც არ იცი, თორე გაიცათ შენ წლის თავში ავხდი ჭერს იცოდე რა. კარგი ხო, კარგი. არ არის ჩემი და ნანულას ქორწინების 20 წლის თავი, გატყუებდი. ხო და მე იქ მომსწრელი არა ვარ, რაც გინდა ისა კენჭ კაც. იდე კოლა როგორ აგავს თავის წინაპრებს ბიჭო? დამქვა თუ არა იმ საათში ერეკლები ეს მეზარბაზნეები არა ყავს. რაო? ამის წინაპარი იყო რა? აი ღირსი არ არის რომ სადმე ბაზარზე როგორც ძაღლი ეგრე გავყიდო ეს აჰა. მუხ შენი გაიდი შენ კიდე შენა შენი დედა შენ რა შენ საიდან გაიცი ჩემისა შენა ეგა ჰა? ვიცი. დედა ეს რა გავიგე კაცო? ნანუ, აბა მოიყევი ხო? როგორი გოგოა ის ვარდუი რო ურიგებ? ხო, იქნება და არ ღირსა ეგეთი წყალებათა. ვაიმე რა არ აღირს ეთერი დეიდა ჰა? ეფექტური, მაღალი, ოჯახში გაზრდილი გოგოა რა, გადასარევი. დაიცა და ოჯახიც ეფექტური ყამს? მაშქალო, მამა ხომ მკაცრი ყამს და უფრო მკაცრი კიდენა მამიდის ქმარი. გარეთ არ უშვებენ ქალო ქალსა. მე მზე თუ ნახავი ყოფილა საწყალი. აი ეგ რომ მზესა ნახავს და კიდევ სხვა რამესა. მერე არა იშვას და არა ურიოს. ეგეთები იციან მაგათა. მე რას ლაპარაკობ ეთერ? ფუი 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 ქალო. მე ეს კაცები კიდე არ მოხარშულა, ხო? ბებერია ეტყობა. ვაიმე. ერთი საათი კიდე მაინც უნდა. რომელი საათია ქალო არ დააგვიანონ. მაიცა დაურეკო. ალო. კოლა. არ დააგვიანო, იცოდე, 6 საათზე სახლში უნდა იყოთ, გაიგე? ვარდოსა მიხედე. ხო, იცოდე ოჯახში კოლა შენა ხარ და ნანულაცა. ხო, კაი, კაი. შენი დედაც. რა იყო კოლა? ბიჭო, ვარდო იქ მომსვლელი აღარ არის და მარკლავს ნანულა. ისე მე ვინ მეკითხება და ენახა ვარდოსა, იქნება კაი გოგო არის და ვარგა. გაჩერდი შენი ბიჭო, გაჩერდი. ეს პრინციპის საკითხია, პრინციპის კაცო, აბა? ვარდოს არ უნდა კაცო, ნანულას გარიგებული გოგო. მთლიანად რომ სოფილო რენი იყოს, აბა? აი ცა რა, სოფილო რენი კარგისა. ბიჯო, გენო, შენ უნდა დამეხმარო. მე? ხო. რათა სოფილო რენს ავგევარ. მოიხედე? არა კაცო, რას გავხარ, სოფილო რენს კი არა. ბიჯო, მომისმინე. შენ უნდა ამოხვიდე ვარდოს მაგივრათა. დაგვსვამთ იქა. მოვა ის ქალი. მერე როგორც იცი ხოლმე შემოხედავს და გაიქცევა მალე იქიდან, ა? მაიცა, რომ მომეწონოს ეხლა მართლა? ჩემ ცოლს რა უთხრა, ა? კოლა, ცოდოა ეს კაცი. ნუ დაანგრევინებ ეხლა ამას შენ ოჯახს. მოდი შენ რო ისულელო პატარა თან ტანზე კი ხარ, იქნები გიჟი დათვი. აბა? არა კაცო, ვიცნობენ ეგენი მე და ნანულასა. აუ. გენო, ვიშველე რა ძმურათ. მე? ხო. მერე ნანულა? ბიჯო. ხო. ნანულა არ მოვა ჯერა. იფიქრებს რომ ვარდო რო დამინახოს გაჯიქდებაო. ჩემ გარიგებული ქალი ეგონებაო, გაიგე შენა. ბურბონილი იქნება? რასაო ბიჯო? დილიდან არ ვის ნანულა იმით არა გაშლამა და ადგა რომა. აბა, აბა. და რა ხმა ვარ მაგი დედაც ისი. და ბიჯო, შენ გენაცვალე წავედით მაშინ. ხო, წადით ახლა წადით. მოგე, წამო შენცა. ბიჭო, მე კი წამოვიდოდი, მაგრამ ვის დავუტოვ მერე ამხელა მაღაზია მე? ო, ამხელა მაღაზია რა კლიენტი შემოდის რა. ბიჭო, რა გინდა? ეგენო რომ დამატოვებინე სახლში არა. ამბადრიჯი ბანკები არ დამიმწვიოს, ან არაფერი გააფუჭოს კაცო მაგანა. ბიჭო, ეს მაღაზია რომ მიმაგდებინე მე სწორია? რა შეგჭირდები მე აქ გამაგებინე ერთი? ეგ შენი მაღაზია. თუ ვინმე მოვიდა საკეთას არა, გახვალ და მოხვალ უკანა კაცო. მე მსაყვედურობს აქ. დამიწყო ეს. ბიჭო, ხო. ეგენი არიან გონი. ეგ საგარეჯოს ნომრებია ბიჭო, ეგენი არიან. გასწორდი ბიჭო. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ ხალხო? რავი. ჭყიტა შვილები სადაც ცხოვრობენ? ნანულა ექვია ქალსა. ეგ აქ არიან, აი ეს და ეს ნანულასთან და ამას ეცოდინება ნამდვილად. რაო? რა ვთქვი ახლა მე გაუგებარი კაცო. ეს დოდის მეთქი კაცო ნანულასთან ეს დადის კი? გაიგე ბიძი. მაიცა შენ რა მაიხედე ახლა დადის რას აქვია? ესე იგი რა იმაშობიან ხოლმე? რას რა მომკაცო გადავრევებენ შენ. ეს დოდის მეთქი ეს რო გეუბნები უფროსი კაცი ხარ მივხვდი ახლა რაზე დადის ხო? სად მომიყვანეთ აქ ამე თქვენი? წამოვიდეთ აქედან. დაოგნი შვილო მაინც რა წამიყვანე რას აქვია მერე მოსულები ვართ ავიდეთ ამხელა გზა გამოგვივლია რა. მოსულები ვართ აჰა. წამოთ ამ რო. მა ეხლა წყლიადუღები დრო იყო? რა შენ გზადაგზა იცნობ თუ რა არის მოხვიდე? კენჭი ჩამი. ლოდი რათან ჩაგივარ და წამო კაცო წამო ერთი. ე მამაშორებინა ეს არა. ხო, მიხო. კოლასთანა ვარ. რა ვიცი, აბა ვიცი, არ ვიცი. ხო, აქ უნდა ვიყო. რავი, აი გნახავენ, გენო და ვარდო და გეტყვიან. ხო. რა იყო რა, დამული იყავი? რა დამული ვიყავი შენ ჩემისა? სადა ხარ, რატო არ ჩამოხვედი? დავიხოცენი ჩემ შილითან მე და ისა. შენი ისა ნაპარნიკი, ო? რა ვქნა მიხო? ვარდომ მთხოვა. რაო? რაო და იქნებაო მე შენ ვიყოვო. თურმე ქალს ურიგებენ და არასდრო მებია გაიგე და შენებურად მაიგიჟიანე თავიო. ხო და იქნება რაღაცნაირად გაპაროო. აბა მაგაზე უარი მეთქვა. უნდა გეთქვა შენ ჩემისა. მე არ გიცნობ შენა, ეგეთ პურმანეთზე უარ არ იტყოდი შენ. სად არიანო აბა? მე რა ჩემი ფეხები ვიცი აქამდე ხუთჯერ უნდა მოსულიყვნენ, აგე რამოდენად საჭმელიან ერთ წვებს ავყლაპ. შაუ! აქა მშვიდობა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ისა ხო, ისა, გაიცანით ესა ვარდუა. მიდი ჩამართვ ხელი. ესა გაიცანი. გოგო ეგეთი აკვაცი. აკვაცო არა ისა, ხელი ჩამოართვას მაგანაცა. ხო, მიდი, ხელი ჩამოართვი. რავი, დავსხდით არა? გთხოვთ. წამოთამრო. აი, ეგ არის რა, ღმერთი დაესაი ჩემო ძმაო და თანა შენი კიდე შემეგვემატება. ვინ ნუ თქვი რამე. მე ვთქვა? ნო, ვინ რა თქვა, შეშვებული ძაღლო შენ. ხო. მიითვით. რა მაგრა ეთქვი, მაგა მეც ვიტყოდი ჩემისა. აი მანგელოზის სახელს ვერ მაჩუქებთ. ოიმე დედო. თამრო. თამრო ექვია ამას. ხო. სასიამოვნოა. ჩემთვისაც გერც. მეხოძია. დავასხა. დაიცე. ხო, უნდა დაასხათ, რა უნდა ქნათ. ესა ორი წლის ღვინოა პატივცემულო. ეგეთია რომ კაი ღვინისა. ბიჭო, მაგას ლიმონადი დაუსხი, ვითომ არ იცი ეხა ეს. ხო, კარგი, რა იყო? ო, ელე. როგორ კაცსა გაზრდილი, კარგია ეგ ოჯახი თვით. ეგ რო გეუბნებოდი, ბოზი არ გინდა მეთქი. ანუ არ უნდა მეთქი თორემ მშვენიერი გოგო არის მეთქი ესა. რა კბინა, ჯო ვიღაცა ის ხო არ გვინდა ეხლა. მეხოძია. ხო. არ მოკოცვა. შენ რა ბიჭო გიჟი ხო არა ხარ? თქვენა ბიძა არა? ბიძა არა, მამიდის ქმარი. ხო. ჩემთვის ეხლა ეგრე. აბა ეხა შენა. ესე რათა ვარ. ხო, ეგრე. გაგვიმარჯვეს გენაცვალე. არ გავიყოთ. ჯიგარო, გლაზასტია ესა. გლაზასტი არა, ისა გამატარე თუ ძმასა. ბიჭო. ნეტა ზეთსა ჭამს, ჰა? არა მგონია. არა. მაგრა იდგამს ნეტა ტრასაზე, ჰა? ჰა? რამდენი ცხელი ძალა აქვო? ძალიან ბევრი. ბევრიო? ხო. შენ რა ქენი იცი? ამ მანქანების გამოკვლევას ჯობია სახლში ახვიდეთ და იმათ მიხედო, ხო? მე რა ჩემი ფეხები მინდა იქ კაცო. ბიჭო, რა გინდა გინდა? ნანულა რო ავიდეს ხო, იმ გენოს მოკლავსი კი, დამიჯერე მე შენ, ათი გეუბნები. მოკლავს კაცო, მაგით კარგი მე არ მომკლავს და. ბიჭო, შენი სახლია მაინც ცაცა უნდა იყოს. ადი ბიჭო, რო გეუბნები, ადი და მიხედე კაცო შენ საქმეს. წავედი რა, ყველაფერი ჩემი საკეთებელია, ხო. მოგელი. ელა ბატონო. კარგად იყარ. აი გამოგიყარო. აი კაი ცოტა მეც მომიყარ. აჰა, გენაცვალე. მოდი, მოდი გენაცვალე. ო, ბარაქალა, ბარაქალა. მოდი აბა, შემოგავლეთ თქვენა. აი ხრეში მარილი მაინც სხვა არის. გენაცვალე შენა. კარგისა არა, გრუდინკა აქვე გამოვართ. კარგია. თამრო არა? მიდი ჭამე შენ აჭამე. უნდა მოგასუქო. მსუქანი ქალები მიყვარს მე. ბიჭო. ჩემი ცოლიც მსუქანია კი არა და მაგრე ვიტყვი შენზეცა რომ აგე როგორი მსუქანი ცოლი მყავს მეთქი. აა კაცო, გადავდე ხავე მას ხერხემალში. არ არის კაცო საჭირო. პატიებულო ბიძაო, როგორ ეგრე არის, ხათუჯანათა ე თქვენი ცოლი ძმისშვილი. მა როგორ გინდა ქალი ეგრე უნდა იყოს, მა? ხო, ეგრეა, ხო, მაგრამ შეიძლება ერთსა და ერთზე უფლება მიცემთ. მიდი ზია გენაცვალო, მე რო გასწავლი, აბა. აბა გვითხარი ზია. აბა გისმენთ. ბიჭებო. ო ზია, მიდი ზია. მიდი თამრო, მიდი. აი ამ სასმისით იმ ბიჭებს გაუმარჯოს, რომლებიც თავისი სიცოცხლით სიცოცხლეს გვიხალისებდნენ და სიკვდილით სიკვდილს გვიადვილებენ. გენაცვალო ზია. მიდი, მიდი, წვეთი არ მაიტოვო შენ. ალამერც ვარ ძიასთან. რათა ძიასთან, კაცო, რათა, დავძაეთ, ეგ რა, გენოითან ვერ გადახვალ, რამე რო იყო ვარდოთან ისა. გადმოიდეს ბიჭო, ალავერდისა. გადმოიდეს რა. ე, შენ ახლა გინდათ ეხლა გინება და რაღაცეები, ეხლა ზია, ბოდიში, ვა, შენ აქ რა გინდა? იო, გადი, ზაში აქ როგორ შემოგვი. ეს ისე რა არის, ნანულას კაცი, იმას უხშობა კაცო, ნანულასა. ესა არა, ეს ისე შემოიდა ეხლა რაღაც. ხო, რა არის მერე რო? დაწყნადი, ჯო. ბიჭო, თამრო, ადე და ესენი სულ გიჟები ყოფილა. თქვენა მართლა ეხლა. არ გაგიწარაჩინებსო. ვაიმე, ვარდო. მოკლა შეუბედურა შენა, ჰა?